პრემიერ-მინისტრის გაეროში სიტყვით გამოსვლას აფასებენ თბილისში. პრემიერის განცხადებები და გამოსვლა იყო საკუთარი ქვეყნის სიამაყით და სიყვარულით მოტივირებული. რა თქმა უნდა, მისიის აქცენტები, რომელიც გულისხმობდა რეფორმებს, ჩვენი ქვეყნის უპირატესობას ძლიერ მხარეებს, არ მოეწონებოდათ ადამიანებს, რომლებიც დღედაღამ დაკავებულები არიან ქვეყნის შიგნით და ქვეყნის გარეთ საკუთარი სამშობლოს დისკრედიტაციით, მაგრამ სწორედ ეს აქცენტები გვჭირდება იმისთვის, რომ ევროპის ოჯახის ღირსეული წევრი გავხდეთ და აუცილებლად მინდა ხაზი გაუსვა მის ერთ-ერთ მნიშვნელოვან მიმართვას აფხაზეთის ცხინვალის მოქალაქეებს და მაცხოვრებლების მიმართ. ყველასთვის გასაგებია, რომ თანამედროვე სამყაროში ქვეყნის ჩართულობა საერთაშორისო აქტივობებში, საერთაშორისო ძალისხმევაში საზოგადოდ არის უაღრესად დიდი მნიშვნელობის. მით უმეტეს, რომ მდგრადი განვითარების მიზნები, რომელიც გაეროს მთავარი პრიორიტეტი გახლავთ, ეს არის ზუსტად ემთხვევა იმ დღის წესრიგს, რომელიც აქვს საქართველოს ხელისუფლებას, საქართველოს სახელმწიფოს და აქედან გამომდინარეობს გავს ფორმატებში პრემიერ-მინისტრის უმაღლეს დონეზე მონაწილეობა არის, რა თქმა უნდა, უაღრესად დიდი მნიშვნელობის.